Sagam shudobisa tamta madloba ubrundebit aghmosavlis partnerobis meotxe samits 13 gverdi da 30 mukhlip. Aghmosavlis partnerobis rigit meotxe samiti deklaratsiis miqebit dasrulda dokumentshi sakartvelo 26 jer aris nakhsenebit. Matchori saubaria im samimartulebaze romelis kartuli delegatsiistvis principulad mishnolovani iqo. Viza liberalizatsia, evropuli perspektiva da konfliktebi. Tavrobis khelmzvanelma riga damaimedebeli ganxadebit datova Moldovis shemdeg ikneba sakartvelo. Sheisabameba tu ara rigis samitis deklaratsia kartuli mkharis Молодинებს არის თუ არა ჩანაწერები ადეკვატური და კონკრეტული. Რამდენიმე წუთში ჩვენს კითხვებს ევროკავშირში საქართველოს ყოფილი ელჩი მამუკა ჟღენტი უპასუხებს. Მანამდე კი პირდაპირ ეთერში ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ევროინტეგრაციის პროგრამის ხელმძღვანელი ვანო ჩხიკვაძე გვერდება. Საღამოშიდობის ბატონო ვანო, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევით. ბატონო ვანო, როგორ ფიქრობთ, რამდენად გამართლდა ის მოლოდინი, რაც საქართველოს რიგის სამიტის დეკლარაციის მიმართ ხონდა, რამდენად ადეკვატურად აისახა ყველა ის მიმართულება, რომელიც ჩვენ გვინდოდა რომ ჩაწერილიყო. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. Რაც შეეხება თქვენს შეკითხვას იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად იქნა ასახული ყველა ეს მოლოდინი, გააჩნია როგორ ავთვლით რა იყო მიზანი, თუ მიზანი იყო და უშუალოდ ის, რომ რიგი სამიტისთვის უნდა ყოფილიყო გარკვეულწილად პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული და დასრულებული უნდა ყოფილიყო ვიზის ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმით შესრულებული ვიზის გათვალისწინებული რეფორმები, სამწუხაროდ მისი დასრულება ვერ მოხერხდა, დიდი ნაწილი შესრულდა, მაგრამ არის კიდევ დარჩენილი 8 ნიშნული, ეგრეთ წოდებული ბენჩმარკი, რომელიც შესაძლებელია. შესაბამისად, ამქედან გამომდინარე, აქედან თუ ამოვალთ, ვერ ვიტყვით, რომ ეს იყო წარმატებული, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ და უშუალოდ იმას, თუ რაც ეწერა პროგრეს ანგარიშში, მესამე პროგრეს ანგარიშში, ვიზის ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმის შესრულების, ის გადატანილია იგივე სიტყვათა წყობა ნიშნულ დეკლარაციაში და აქაც არის გამეორებული, რომ დეკემბრისთვის საქართველო უნდა ელოდეს უკვე მეოთხე პროგრეს ანგარიშს, სადაც ისევ და ისევ ასახული იქნება ის, თუ რამდენად შეძლო და შეასრულა საქართველომ ყველა ის ვალდებულებები, რომლებიც მას ჰქონდა აღებული ვიზის ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმით. არის თუ არა ამ ჩანაწერის შემდეგ გარანტირებული, რომ თარიღი, როდესაც უვიზო მიმოსვლა უნდა ამოქმედდეს, ეხლა სახელდება 2016 წელი, 2015 წლის ბოლოს ველოდებით საბოლოო დასვლას, რომ თქვა ვიზა ლიბერალიზაცია გარანტირებულად ამოქმედება 2016 წელს. ხომ არჩება ალბათობა, რომ ამ თარიღმა შეიძლება კიდევ გადაიწიოს, მაგალითად 2017 წლის სამიტის ისთვის 30-ე ჩანაწერი, 30-ე პარაგრაფი დეკლარაციისა ამბობს, რომ წევრი სახელმწიფოები კიდევ ერთხელ შეაფასებენ და შედეგებს უკვე მომდევნო სამიტს. ეხლა აქ ორ საკითხს გავმიჩნევდინე. პირველ რიგში ეს არ არის აუცილებელი, რომ მის უნდა გადაწყვეტილება მაინც და მაინც აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტზე მიიღონ. ანუ არ არის აუცილებელი ლოდინი 2017 წლისთვის და მეორე აქ 23-ე მუხლში ჩადებული არის ესეთი დათქმა, მოდი ესე დავთქვათ, რომ უზო მიმოსვლის მისაღება დაუცილებელი არის ყველა ნიშნულის შესრულება და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ არ იქნას კიდევ ერთი მოლოდინი შექმნილი მოსახლეობაში იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იქნება მაინდამაინც 2016 წელს. ჩვენ შეგვიძლია ესე ჩამოვაყალიბოთ, რომ ეს იქნება მაშინ, როცა საქართველოს შეძლებს ყველა ვალდებულების შესრულებას და ბევრი ნამდვილად აღარ არის ეს ვალდებულება შესასრულებელი, მაგრამ როდის იქნება და როდის შესრულდება, ამის თქმა ძალიან ძნელი სავარაუდოა ზოგადად ეს. პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხზე პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებულია. თუ ვთქვათ, ჩვენ 2015-ის ბოლოს მივიღეთ პოზიტიური ანგარიში ევროკომისიისგან, რა პროცედურები რჩება? ნიშნავს თუ არა ეს, რომ ის გადაწყვეტილებები, რომლებიც უნდა მოყვეს წევრი სახელმწიფოების მხრიდან, გულისხმობ იუსტიციის სამინისტროების დადებით გადაწყვეტილებას, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროებისა და პარლამენტის დადებით გადაწყვეტილებას, ეს მოხდება უმოკლეს დროში და შესაძლებელია, რომ 2016 წლის დასაწყისში უკვე მივიღოთ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ პოლიტიკური მხარდაჭერა ამ საკითხზე ხდება მხოლოდ მას შემდეგ, როცა იქნება ყველა ეგრეთ წოდებული ბენჩმარკი ნიშნული შესრულებული. შესაბამისად, ეხლა იმის თქმა, რომ საქართველო მიიღო პოლიტიკური მხარდაჭერა ყოველ შემთხვევაში წერილობითი ფორმით და ღიად ეს არ არის და ეს ამოდივარ ისევ და ისევ დეკლარაციიდან, რომელიც დღეს გახდა საჯარო. შესაბამისად, ჩვენ პირველ რიგში მოგვეთხოვება ამ ბენჩმარკების, ეგრეთ წოდებული ბენჩმარკების შესრულება. ამის შემდეგ არის ესეთი პროცედურა, რომ შემდეგ კენჭი უნდა ეყაროს აღნიშნულ საკითხს უბრალოდ კომისიამ, ერთ-ერთმა ინსტიტუტმა ევროკავშირის უნდა მიმართოს მინისტრთა საბჭოს, სადაც შედის შენ
Schengeni, zonis, cuernebis, justiciis, da, și dacă s-ar putea ministrebi, sunt eu plin Kenji, dar nici nu gata să plătileva, sau mișem de gata să plătileva Kenji, unde e rarus, Europis Parlament și Ubrau, Umrau de Sobit, da, mișem de că este ibeșteva oficialul jurnal și da, și a dizala și, zusti tare, italian, nelisat cumeli, am agram tu ce n-au de dau și Moldovis, gata să plătileva, s-am putut, Moldovas, mașem de grat, tade biti progres în care și ei, când am văzut, da, mașem de grat, tasul la man, meure faza, vizis liberalizației, da, ci da, da, hlobit, ca și tu ai mișcat, și om realizat, tu ai Moldovis, mocala, ca să mă dați conda de aux, biometrului pasporti, pito negzno, si că terața ris, uzi o gada adgileba. Patunovano, Rogor Picrop, ce ni molodini, ja se vei ukașir de boda, Europul, perspectiva sada, ima srom deklaracija, și gaci de boda, čanac eri, ce ni konflikturi regione bis, șesahet. Ramdenat Hedau, tkoeni Čanac Erši Romelic, Aris, Europul Perspektiv, Romelic, Pasta, Isero, Mesaris, Čanac Eri, Europul Perspektiv, Astan, Daka, Širebit. Ramdenat Realurat, Šeiz Lebaru, Mesur, Dapir, Aseca, Uvipit. Aram, da, Ramd, emitovrum, Europul Perspektiv, Tuiton, diplomatii urmează de niște aus, practicurile papire bas, aghiare bas, Eurocav și Rispridan, Rom Sakartolo, auțile blad, Gahteba, Eurocav și Rispridan, Teoric Cuevana, Amdrum de, Eurocav și Rispridan, Sigan Sade Vara, Sude Sarga Ucatebia, Meombop, Ministra Sapčos, Meombop, Prozorat, Umarele Standeulovis, Irep, Europis Parlament și Paris, am udenit rezoluția să dați situația cu Baris, Magram, Zgaus declarație, și es Arcofila, Oșen Cuevași, Jerky de Eurocav și Rispridan, Sigan Sade Papire, Mamice Mulia, Tasar de Bagan, ne bistuista Cuela da sau Bulgaria în Cuela na Gavda Horvatii sau în ceva și Gergeru Vitar aris Eurocaușiris Ceuri și să vă mișat am tuta se sara aris cadat cu tine barazet Eurocaușiris și serios vă tic robenom sa Cartolos antundas Ucraina sa antundas Moldovas unde mi-e ces Europul perspectiva ce mi s-a zrit tuiton șecunili Moludini rom sa Cartolos Europului perspectiva unde mi-e o mai sedam aici Rigisa mi-e tot are pos arastorii. Rogorci a pasat cu el, Sakartvelos, Mtavrobis, Mergat, Eul, Samușau, Sašinau, Davalebas. Ramdinat, Momzade, Bulebit, Auzdeki, Čuen, Rigi Summit. Melkom, aș să-ți dau lupa, Sotoșul, Smenaha, Pirueli, efectiv, Ukanaskneli, drafti, arnișnul documenti, arnișnul declarații. Mindau, cu el, Aris, Garko, Ulicul, Lebi, Šesulit, când se va axene conflicte, pentru că aș fi rebit, Nacili, Magalitat, efectiv, Ukanaskneli, drafti, Ariko, Čade, Buli, se tocat, țin adă de bai mișe să fie prom Eurocav și rimă uțo de ps mhare, prom și iasul în tătul și atrăt mișe să fie, au reta să vă atleis tormete augustos și atrăt cu meba, iz ariko țin adă și da gamă și trag. Asta e calcul lui Samu Șauaris, tiditsul lui Lebanam Dula Darga Duca nu știa text, princip și esar stui si adu ili sakme, a imi ne dram ne nadat titeul situat, titeul certil sa dam zimes, nu da i tanhmo s-o zdaru a teori prefana, și s-a vă misat consensus și da cardinalul lui Lebanam Dula Šetana documenti, tota are fost urmăut zimia, mi-a uit podiro, are sa chit hebi, am revit, sam suharul dar mohta, am niștul documenti, dacă argi, nu eram bofiliho, magalitat tu au vedet ruset, concretul, atehta de fel, are sa ne bi ruseti, am documenti, da, tota are fost ucnauri, ai chinele au minare romri, au luat ruseti, are sa Gargol, Motamașe, regiunea și da, Helișem și Leli, dar ne-am șeșem pe Vașiam, cu Ronevisa, Rota Emanianul, Europis Saze, Meore Arari, Sair, tot așa, Huli, Isahali, Realu, Barat, Supașir, Deba, da, ușat, im regresul de Bușetan, cu Ronevisa, Arsebops, Ruseța, da, Sanfret Oseța, da, Ruseț, da, Sanfret Oseța, da, Abhazeța, da, Ruseț, Cioris, Arari, sunt egalită problema, arată, Supașir, Deba, regresul de Borderizația, sa nu, Sazurebis, da, Smautu, Hoartebis, Gauleba, sta ca gik ne vodai sa opili huararis, da ușat nacili, țin ada deba rusuli propagandi și sa heprat, țalien diti taust kevili aris, arum sa odet partner robis kvetnepši, araris sajt od saubari maze roa haris, arsevo zevrazi uli kaușiri romeli se reau dat, uzet iz stilov se omiske, am zecolit muahti no zogiet, kura ne da zogiet, ce fruași manem ta. Komar nici ne-au ses rom, europelma liderebma, gaitvali sines kremlis poziția. Zalien zneli am efal, dar vizmes am dat obralo, am un nerechit, dar nu am dat arem, am dat argumenti, mai gram pacte iaro, igive rusetan din Marte Bași, mi-a văzut upro, upro, kice pozițias, kide trebuie tu, magari tata Araris, saier tot sau bari imaze, rom ruset și el a revolut, ale lui Kaușe Panili, acum s-au luat Ucraina și rom Aric s-au luat, rom acum s-au luat Ucraina și dacă s-au luat, rom acum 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 s-au luat, rom acum
ძალიან დიდი მადლობა ბატონო ანონიმისთვის რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა ფონდრია საზოგადოება საქართველოს ევროინტეგრაციის პროგრამის ხელმძღვანელი ვანო ჩხიკვაძე საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში და ჩვენი მეორე სტუმარი გვერდება ევროსაბჭოში საქართველოს ყოფილი ელჩი მამუკა ჟღენტი საღამოშვიდობისა ბატონო მამუკა გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში მოგესალმებით საღამოშვიდობისა ბატონო მამუკა მოდით გავაგრძელოთ საუბარი კონფლიქტურ რეგიონებზე გაკეთებული ჩანაწერით აქ საუბარია რომ უკრაინის წინააღმდეგ ქმედებებმა და საქართველოში განვითარებულმა მოვლენებმა 2014 წლის შემდეგ აჩვენა რომ სუვერენიტეტისა და საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში ტერიტორიული მთლიანობის ფუნდამენტური პრინციპები არ არის გარანტირებული 21 საუკუნეში ევროპის კონტინენტზე. როგორ შეაფასებთ ამ ჩანაწერს? რამდენად ძლიერი ჩანაწერია ეს საქართველოსთვის? საერთოდ ნიშნავს თუ არა ეს ჩანაწერი ჩვენთვის რამეს? მოგახსენებთ, თუ საერთოდ ის რაც ჩანაწერი არსებობს საქართველოს თანამართებაში, სამდღე მიმართულებით ეს არის კონფლიქტები, ეს არის ევროპული პერსპექტივა და ეს არის ვიზალიბერალიზაცია საკმაოდ სუსტია. მე ვიტყოდი, რაც შეეხება ოკუპაციას და რაც შეეხება კონფლიქტურ სიტუაციებს, ეს ჩანაწერი არ იყო პირველად რაღში საქართველოს მხარეს მიერ იქნა შეტანილი გარკვეული ცვლილებები, წინადადებით ცვლილებებზე, სამწუხაროდ დიდი ნაწილი ამ ცვლილებების იქნა უარყოფილი, ერთ-ერთი აღნიშნა კიდევაც რომ მიემატა 2008 წლის შეთანხმების შესრულების აუცილებლობა, ხოლო თავში სადაც საერთოდ კონფლიქტებზეა საუბარი, მე იწება მე გზელდება უკრაინის საკმაოდ დიდი და მოსულობითი აბზაცია, შემდეგ გზელდება საერთო სიმრ საერთო კონფლიქტები და საუბარია ჯერ ბრესტის პირზე, შემდეგ საუბარია თიან ყარაბაღზე და მხოლოდ მერე მოდის საქართველო. ხო თავში სადაც უკრაინაზე იწება დამატებული ერთი სიტყვა და მე თუ მკითხავთ აი ამ ჩანაწერით უბრალოდ მეტი დაბნელობა შევიტანეთ, იმიტომ რომ თუნდაც თუ გავაანალიზებთ წერია რომ ქმედებები უკრაინის წინააღმდეგ, ანუ ვიღაცა უკრაინის წინააღმდეგ ქმედებს ახორციელებს, მიუხედავად იმისა რუსეთი მხოლოდ ერთხელაა ნახსენები, ხოლო საქართველოში რაღაცა მოვლენები ვითარდება და ისაც მხოლოდ 2014 წლის შემდეგ. ამიტომ მე თუ მკითხავთ აი ამ ჩანაწერის გაკეთებას, საერთოდ ჯობდა არ გაკეთებულიყო და პირველადი ვერსია დარჩენილიყო. ამიტომ როგორც სხვა სხვა მიმართულებებში, აქაც მიმაჩნია რომ საკმაოდ სუსტი და უსუსური პოზიციით გამოვედით, ვერ მოახერხეთ ჩვენ ინტერესების მაქსიმალური დაცვა და მივიღეთ ისაც მივიღეთ. ერთად მივიღეთ დეკლარაცია, რომელიც ფაქტიურად არაფრის თქმელი არ არის, მათ შორის თუნებას მომცემთ ვისაუბრებთ ევროპულ პერსპექტივაზე. ერთად სიტყვა პერსპექტივა საერთოდ არის თუ არა ნახსენები? არა, პერსპექტივა არ არის, ახლა საუბარი ზრახვაზე და ევროკავშირის ქვეყნები, ასე ვთქვათ, აღიარებენ თუ ითვალისწინებენ პარტნიორი ქვეყნების ზრახვას, მათი შემდგომი ევროპული რაღაც გეგმების თაობას და მინდა გითხრათ უბრალოდ ეს არის სიტყვა სიტყვით, ასე ვთქვათ, copy paste როგორ სიტყვიან აღებული საქართველოს ევროკავშირსა და თუნდაც მოლდოვა ევროკავშირის შორის გაფორმებულ ასოცირების შეთანხმებს შეთანხმებიდან. გარდა ამისა, მე უფრო მეტსაც გეტყვით, რომ ჩვენი და მოლდოველების სამშობლოს საქართველოს ცდელობა იმისა, რომ რაღაცნაირად დაეშორებინათ და გაემიჯნათ ასოცირების შეთანხმება და ევროპული პერსპექტივა ასევე უშედეგო დასრულდა, იყო ასე ვთქვათ, ჩვენ ხელთ არსებობს ასე ვთქვათ ინფორმაცია და დოკუმენტი, სადაც საქართველოს ხელისუფლებამ წარადგინა ცვლილება, სადაც სწორედ ეს იყო გამიჯნული. უფრო მეტიც, საუბარი იყო ევროკავშირის ხელშეკრულების, ევროკავშირის დამფუძნებელი ხელშეკრულების 59 მუხლზე მითითებაზე, რომელიც ითვალისწინებს გაწევრიანების პერსპექტივას და გაწევს ასე ვთქვათ გაწევრიანების საკითხებს. ესაც უარყოფილი იქნა და ფაქტობრივად მივიღეთ გადმოტანილი ასოცირების შეთანხმებს შეთანხმებიდან და პლუს ამას დაკავშირებულია ასოცირების შეთანხმება და ასე ვთქვათ საქართველოს ევროპული ზრახვები. ეს ანუ თქვენ კონკრეტიკას საერთოდ ვერ ხედავთ ამ დეკლარაციაში. არაფერი ახალი ამაში არ ყოფილა, სიტყვა სიტყვით ეს წერია ასოცირების შესახებ შეთანხმების პრეამბულაში. ფაქტურად ეს არ ყოფილიყო და პირიქით ეს რაღაცნაირი კავშირი ასოცირების შეთანხმებასა და პერსპექტივას შორის არ ჩადაფიქსირებულიყო, ეს იქნებოდა უკეთეს. ახლა თუ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები უარყოფილო ეს ესეთი წარაც ვთქვათ ცვლილება შეიტანეს, ეს ძალიან სამწუხარო იქნება. ფაქტია რომ ეს ცვლილება ჩვენ გაგვაჩნია და სწორი მოთხოვნა იყო, მაგრამ სამწუხაროდ მივიღეთ საპირისპირო, ანუ კვლავ შედეგი დადგა. ის შედეგია, როგორ ფიქრობთ ეს? ჩვენ ვერ გავწიეთ საკმარისი სამუშაო, ჩვენ ვერ მოქმედეთ, არ ქონდათ პროაქტიული საკმარისად პროაქტიული პოლიტიკა, თუ ევროპელმა ლიდერებმა დაიჭირეს ისეთი პოზიცია, რომ მათ გაითვალისწინეს რუსეთის ფაქტორი? იცი, რა თქმა უნდა, რუსეთის ფაქტორი არსებობს, მაგრამ ახლა გადაბრალება ევროპელ ლიდერებზე, თუნდაც ისაც მოხდა ვიზალიბერალიზაციას და ვიზო რეჟიმის შემოღებასთან დაკავშირებით, ჩემი აზრით არის მცდარი და არასწორი ნაბიჯი, არც როგორც პოლიტიკოსების, ასევე ნებისმიერ ადამიანის მხრიდან. არავინ არ დაგპირებია არც ვიზალიბერალიზაციას და მეთოდეს ის, რომ მხოლოდ ბოლო ორი კვირის განმავლობაში ჩვენი ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლობა დაიწყო რაღაც აქტიურობა, ამით საქმე არ კეთდება და მარტო საგარეო საქმეთა
ანალისტოს და მარტო ევროპული ინტეგრაციის ასე ვთქვათ სახელმწიფო მინისტრის აპარატის მეშვეობით ესეთი დოკუმენტები ამ დონის ასე ვთქვათ შედეგები არ დგება. ამიტომ მე პირველ რიგში მაინც დავაბრალდი ამას, რომ საკმაოდ უსუსურად, საკმაოდ არაკვალიფიციურად, არაეფექტურად იმოქმედა იმუშავა საქართველოს ხელისუფლებამ. თუ ასევე ვისაუბრეთ ვიზა შეფასებიდან გამომდინარე, დიახ, რამდენად შესაძლებელია მაშინ რომ ვიზა ლიბერალიზაცია ამოქმედეს 2016 წლის პირველ თვეებში? ეს და ამაზე მინდა მოგახსენოთ და მინდა მოსახლეობასაც და მაყურებელსაც აღვხსნა და მართლა რომ ეს გავიგოთ, რაღაც გადაბრალება ევროპელებზე, გადაბრალება თუნდაც მერკელზე და ასე შემდეგ, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. ჩვენ არასდროს არავინ არ დაგვიწერებია უვიზო რეჟიმის შემოღებას 2015 წლის მაისში, გარდა ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებისა, აწყვეს ზოგი ყოფილი, ზოგი ამჟამინდელი. ეს იყო ხალხის და მოსახლეობის შესტუმრების შეყვანის საკმაოდ უსუსური და არასწორი ასე ვთქვათ მოქმედება. არცერთ შემთხვევაში, ამაზე ორი წელი ვსაუბრობთ, რომ არცერთ შემთხვევაში ვერ მოხერხდებოდა სულ რომ ეფექტური ხელისუფლება ყოლოდა დღეს საქართველოს. სულ რომ ყველაფერი გაკეთებულიყო, ურთულესი და თითქმის გამორიცხულიც იქნებოდა 2010-ში დაწყებული ვიზა დიალოგის პირობებში, 2012 წლის ზაფხულში გაზაფხულზე დაწყებული ვიზა დიალოგის პირობებში, 2015 წლის მაისში მიგვიღწია შედეგებს. მოლდოვის მაგალითს გაგახსენებთ, 2010-ში დაიწყო ვიზა დიალოგი, 2013 წლის წლის ნოემბერში იქნა მიღებული გადაწყვეტილება და 2014 წლის მარტში ამოქმედა, ანუ 1 წლის წინ ამოქმედა ეს, ანუ ფაქტობრივად 4 წელზე აქ საუბარი. მაშინ, როდესაც მოლდოვის ხელისუფლება დღეს ყველას უცნობელია, სამწუხაროდ ლიდერია აღმოსავლეთ პარტნიორობის, ანუ ჩვენ ეს პოზიციები დავკარგეთ 2014 წლიდან მოყოლებული. თუმცა ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით მოლდოვის შემდეგ იქნება საქართველო და როგორ შეიძლება აი იგივე მოლდოვის მაგალითზე რომ შევადაროთ საქართველო მოლდოვა. დღეს ჩვენ რა პროგრესიც გვაქვს, ანუ მეორე ფაზის შეფასების ანგარიში? დარჩენილი რეკომენდაციები რაც გვაქვს შესაძლებელი, რამდენად შესაძლებელია, რამდენად ფიქრობთ რომ 2015 წლის ბოლოსთვის ყველა ეს პუნქტი იქნება შესრულებული? ამაზე შემიძლია პირველყოფილს ვიტყვი, რომ ბატონ ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ვიზა უვიზო რეჟიმი შემოვა საქართველოსთან მიმართებაში. ეს გადაწყვეტილება მინდა მოსახლეობას თქვენს მოგახსენოთ, რომ მიღებული იქნა 2012 წელს, როცა საქართველოსთან დაიწყო უვიზო რეჟიმზე ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედებობა შემოქმედავაზე და დაიწყო ამაზე საუბარი. ეხლა საუბარია ტექნიკური, ასე ვთქვათ, ბენჩმარკების და ასე ვთქვათ ორი ფაზის, ანუ პირველი იყო საკანონმდებლო, ეხლა ამ კანონმდებლობის იმპლემენტაციის ფაზის დასრულება. ჩემი მოწმენით, თუ საქართველოს ხელისუფლებამ რაღაც განსაკუთრებული არ მოინდექრა და განსაკუთრებულად არ მოინდომა ამ ყველაფრის გაფუჭება, დიდი ალბათობით და ამის მჯერა 2016 წლის განმავლობაში უფრო ალბათ შემოდგომისკენ შესაძლებელი იქნება, რომ საქართველოს მოსახლეობის იმ ნაწილმა, ვისაც ექნება ბიომეტრიული პასპორტი, ისარგებლოს უვიზო რეჟიმის სიკეთეებით. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო მამუკა იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მამუკა ჟღენტი ევროსაბჭოში საქართველოს ყოფილი ელჩი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. მოამბის, თავარი გამოშვება დღეს ამით დასრულებულია. როგორი არის რიგის სამიტის შეფასება უშუალოდ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მიერ? თამარ ბერუჩაშვილი დღეს ზუსტად 22 საათზე ეკამი შოლაძის პირველი სტუდიის სტუმარი იქნება, ასე რომ არ გადართოთ დარჩით პირველ ასაკში.